წინაპრად ლარი და 98 უნდა ღირდეს საწაული. ნონას გაუმარჯოს, როგორა ხარ? ფიქრია, შენ აქ რა გინდა? რა მინდა კი არა, კაცმა რო გკითხოს გიჭირს და კი გაგივსია კალათა. აი, ეხლა ინა ჩაიწყვიტე და კარგად მომისმინე. შენი საქმე არ არის მე რამდენ პროდუქტს გავიტან აქედან. შენ რაღაცა ძალიან გაბორობდი ამ ბოლო დროს. ალბათ იმის ბრალია რომ რაღაც არანორმალური ქმარი ყავს და იმ არანორმალურმა ქმარმა გაგაბოროტა, ხო? ვაი, საცოდაო შენ, საცოდაო. ენა. ეს არის ორი ნაბიჯი, ფიქრია. ეს არის ორი ნაბიჯი და ორი ნაბიჯის კლუბის სრულფასოვანი წევრი ვარ და რამდენ პროდუქტსაც მინდა იმდენს გავიტან. ოჰო, და რა არის, რა კლუბია ეგეთი, რისი წევრი ხარ? დაინტერესდა ქალბატონი თუ რას ნიშნავს ეს კლუბის წევრობა? იმას ნიშნავს, რომ ერთგული მომხმარებელი ვარ ორი ნაბიჯის და სრულფასოვანი კლუბის წევრი. იცი რატო? ამბა რაც ვატარებ, ქულებს ვაგროვებ და შემდეგ ფასდაკლებას კიდე ფასდაკლება ემატება. გასყდი გულზე, ცხვირპირით რო ჩამიხტი ჩანთაში თუ რა ვიყიდე. დედა რამ გაგაბოროტა ქალო ესე? განვითარე გენაცვალე 300 ქულა მაქვს ბარათე დაგროვილი სრულფასოვანი კლუბის წევრი ვარ.